პირველი ნაბიჯი კარაქი უნდა გავათეთროთ აუცილებლად. ეს არის პირველი ნაბიჯი. გავათეთროთ კარაქი. აუცილებელი ნაბიჯი არის. ავთქვიფოთ ხაჭო და არაჟანი. ანუ ერთობლივი ერთგვაროვანი მასა მივცეთ. ვიღებ ხაჭოს ძალიან დაბალ ტემპერატურაზე, ძალიან დაბალ როტაციაზე და ვამატებ არაჟანს. არაჟანი არ ყოფილი ხომიდა. ამ უნავეს ცოტა დავამატებ ხელადობით, რომ ერთგვაროვანი პრემისებული მასა მოხდეს. ხაჭოს ნაღებ და არაჟანს დაახლოებით 5-7 წუთი ფიქავ, ნახავ რა ტექსტურას დაიდებს. ტექსტურა უნდა იყოს კრემისებული, ერთგვაროვანი მასა უნდა იყოს. ხაჭო. მიიღო ესეთი კრემისებული. ვიღაცას უყვარს ხორკლები, ვიღაცას არ უყვარს ხორკლები. წინათ ვატარებდი ხოლმე ხორცსაკეპი მანქანაში, რომ უფრო ერთგვაროვანი მასა იყო, მაგრამ ძალიან ძალიან ბევრ სიტყვას გამოყოფდა და წელს ვაკეთებ ესეთ ვარიაციაში ტესტავ. ცოტა ხორკლები აქვს, მაგრამ აქ იმდენი რაღაცა იქნება ტექსტურაში, რომ საერთოდ გაქრება. ჩემპასკის და გასტრონომის ყველაზე დიდი საიდუმლო არის აი ეს ხრიკები, რაც ხდის განსხვავებულს. და ჩემპასკა განსხვავდება ორი რაღაც. ერთი ის, რომ თქვენ ჯანმრთელობას ვუფხვდები და ვეცდები ყველანაირად, რომ სალმონელა, რაც შეიცავს კვერცხი, გავანადგურო, თუნდაც არსებობს რამე ვარიანტები. და მეორე ის, რომ ორთქლის აბანოზე მოხარშავ მე კვეცხის გულს. ხშირად ყველა რეცეპტში, რომელიც შეგვედრია, ყოველთვის ნაჩვენები არის უმი კვეცხის გულის ათქვეფა ხაჭოსთან ერთად, რაც მე არასწორად მიმაჩნია და ამიტომ წავედი უფრო ჩემ პრაქტიკიდან გამომდინარე და ჰასპის სურსეთს უმეულობის კანონებიდან გამომდინარე ესეთი რეცეპტი შევქმენი. მე ავიღებ შევქმნი, ავიღებ დიდქვაბს წყლით და ჯამს, სადაც მაქვს მოთავსებული უკვე, ანუ დიდი პორციის კვეცხის გულები, რომელსაც მე ახლა მოვხარშავ. ავიღებ კვეცხის გულს, შაქარს და ნაღებს და მოვხარშავ, ასე ვთქვათ, ინგლისური კრემის ტიპის კრემს, რომელსაც მე უკვე გავაზავებ ჩემ ხაჭოს პასკაში. ასევე ვიხმარ მე თავშივე მადაგასკარის ვანილს. მადაგასკარის ვანილი თქვენ თუ არ გეკნება, ჩვეულებრივი ვანილი შეგიძლია იხმაროთ. თითო პორციაზე ერთ სუფრის კოვს. ნაღებს ჩაუშვებ თავშივე. და დავიწყებ ამაზე მუშაობას, რათა გავხადო ერთ გვაროვანი მასა. ანუ ეს გამოდის, რომ ჩემი ნაღები, კვერცხის გული, შაქარი და ვანილი იხარჩება ერთად. მე აუცილებლად გავაგრილებ და აი ამ მასაში გადავურებ. ანუ უმი კვერცხი აღარ იქნება. ჩვენ დაახლოებით ახლა ვაკონტროლებთ ტემპერატურას. ალბათ 70 გრადუსამდე ავედით, ნახოთ რამდენი გრადუსი არის. 79, 71, 74, 75, 77, 78, 79, 70-ს ავწვით, ანუ დაახლოებით 10 გრადუსში 1000 მილიონი პროცენტით. თუ კი რამე სალმონელა ჩხირი არსებობდა ამ კვეცხში, აბუ, მე მივახციე ფინალს, მივახციე იმ ტემპერატურას და იმ ტექსტურას ჩემი კრემისას და არაკს ამატებენ. მე ვამატებ ქართულ ჩემ ჯაჭას, ჩვენის ჯაჭას, რომელიც პირდაპირ შოკოლადს მისცემ და არომატს მისცემს, ასე ვთქვათ, ჩვენ აი ხო შეხედოთ, წყალი დუღს ნახეთ, წყალი დუღდა ორთქზე
ეს შევაგრილე, ახლა გადავიტანე ყინული საბანოზე და დავაჩქარებ გაგრილების პროცესს. მეგობრებო, ძირითად სამი ინგრედიენტი უკვე მომზადებული არის. ანუ ამოყვანილი მაქვს, დამუშავებული მაქვს ხაჭო, არეჟანი და რაღაცა პორცია ნაღები. იმ ჰაიროვან დონემდე კარაქი მაქვს უკვე ათქვეფილი და გათეთრებული მაქვს. ასევე მოხარშული მაქვს დიდი პორცია კვერცხის გული, ვანილი, შაქარი და ნაღები, ანუ ეს ინგლისურ კრემს ვეძახით. აი ეს არის ჩემი საიდუმლო, ანუ პასკის, აი ეს ბაღდოს პასკას იჯდებით და ველებს იჭრით. იმედია რომ სრულ ვისაც გეკრებათ სახლში თქვენ თვითონ გააკეთებთ, მე აღარ შემაწუხებ. ხუმრობ, რა თქმა უნდა, შემაწუხებ და ბევრი. რამინდა თუ გაქვთ სურვილი რომ სახლში მოამზადოთ, აი ეს რეცეპტი თქვენ. თუ გეზარებათ, თუ არ გინდათ ითხუპნაოთ, ჩვენ მოგვანდეთ, ჩვენ ვითხუპნავებთ, ჩვენ მოამზადებთ, ჩვენ მოგძადით, წაიღებთ და იგებთ. ძირითად ინგრედიენტები უკვე მზადა მაქვს, ხელქვეით მაქვს, კოლეგების დახმარებით ყველაფერი მოამზადეთ, დავჭერით, დავაკუცმაცეთ, მოხალეთ, ავთქვიფეთ, მივთქვიფეთ, სუნელები გადმომაწოდე. აი დიდ ქვაბში, ამ დიდ ქვაბში მოვაკავშეთ ახლა მე კარაქს. აქ მაქ უკვე გათეთრებული ამოყვანილი კარაქი, აი ესეთი ჰაიროვანი კარაქი არის. მას ჩავუშვებ ჩვენ მასაში. შემდეგ ვიხმარ მე აგერ მაქვს უკვე გარგლიშჩირი, კურაგას რო ეძახიან, ეს ყველაფერი დაჭრილი გვაქვს. თქვენ შეგიძლია გემოვნებით იხმაროთ, თუ რომელიმე ჩირი ან ნუგბარი არ მოგწონთ, შეგიძლიათ ამოიღოთ, ჩაანაცვლოთ, რიც თქვენ გახარდება. ცოტა ფერისთვის, ღაჟღაჟა ფერისთვის ხმაროთ, ძალიან ცოტა პროცენტს ცუკაც. აქ მაქვს კარალიოკის ჩირი, ცოტა შემშრალი მაქვს, გამომშრალი მაქვს, რომელიც უშუალოდ ასევე ამ ტენიანობას შეიწოვს. ქიშმიში ასევე თეთრი თუ არა გაქვს შავი ხმარე, თუ ცოტა გაქვს ორივე ხმარე. ნიგოზი ამიწონეთ, ეგ არ არის. აქ მაქვს ასევე გაქუცმაცებულია ესეთი არაჩვეულებრივი საზამთროს მურაბა. კაკლის მურაბა იგივე ფორმაში. აი ვერ წარმომიდგენია მე ახალი წელი და აღდგომის პასკა. ნამდვილი ქართული პასკა. აი ამ მურაბების გარეშე. ნუ აი კოშის მურაბა ხო საერთოდ ზღაპარი არის. ვფიქრობ რომ ეს ჩვენი კაცობრიობის ძიანი, რომელიც შენახული. ხო, მუსკატის კაკალს დაფხვრილი გვაქვს, მუსკატის კაკალი და ხმარობთ დაახლოებით რამდენი პორცია, როგორ იქნება ამას აუცილებლად შეგასწავლით. მაგრამ ახლა ჩემს პორციაზე მე მჭირდება ერთი სავსე სუპრისკოუზი. ხორცდები გოგოება? მიხაკი, რამდენი გვაქვს? ეგეც ერთი სუპის კოზი. ერთი სუპის კოზი ცოტა უფრო ნაკლებს ვიხმარ მე, რო უფრო აგრესიული არის. და მუ დარიჩინი. დარიჩინი უკვე შემიძლია თავისუფლად ვიხმაროთ, ცოტა უფრო მეტი. კაი ეს კითხოს ვიხმარ. ნუ მე დიდ პორციას ვაკეთებ ახლა. 30 პასკის წონა არის აქ. დავამატებ და აქ მაქვს ორი ლიმონი და ფორთოხლის ცედრა.
და კვაქ აქ ჩემი კაკალი. მოკლედ, აი ეს ინგრედიენტები, ეს არის აი step by step. ნაბიჯი, ნაბიჯი. კაშეპოს არაფერი თავარია. ნაბიჯი, ნაბიჯი. აი ესეთი ჯურიანი კოზი მაქვს, რომელიცაც ყველა ქრისტიანული დღესასწაულის კერძი თუ ცოლმეული თუ არსებითი შრომა ყოველთვის ამხოს. ამხოსით ხმარობ და ცოტა სხვანაირად ასე ვთქვათ, იგორშება. ახლა ამას ამოვდევ. ამას ამოვდევ კარგად. აი ესეთ სიმდიდრე გვაქვს ჩვენ პასკაში. და აი ამ პერიოდში ცოტას რა მოურევ უკვე ხო? ჩავამატებ უკვე აი ამ სიმდიდრეს. ცოტას ჩავამატებ. ცოტას ჩავამატებ. მოდი, მოდი, მოდი იმუშავე პატარა. მოდი ცოტას ჩავამატებ, რომ მაინც ახლა ცოტა თბილი არის და როცა დაკარგო არ მინდა. მოდი შეცახ შემოდი. მომეხმარე ეს ყვაგი დაიჭირე კარგად ხელებში. კარგად. მე ისი ძალა. აი მასას ძალიან კარგად. აი ეს სახში ხარ რა თქმა უნდა უფრო მცირე პორცია გექნება. ორ პასკაზე, სამ პასკაზე. დახლავით ორი პასკის ან ერთი პასკის რეცეპტს ჩააგაწერინებთ.